PMG. მშენებლობის სექტორის განვითარებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ხელშეწყობა ახალი ტექნოლოგიების დანერგვისთვის. დღეს მინდა ყოველ შემთხვევაში პირადად მე კომპანია ერთის გაგაცნოთ მისი სახელწოდებიდან გამომდინარე ერთადერთი ნარანდიანი ჰინჯების პროვაიდერია კავკასიის მასშტაბით. რაში მდგომარეობს ინოვაცია და რა გეგმები აქვს კომპანიას? მე კიდევ დამჭა თქვენთვის სიახლეების სათქმელი და სტუმრები წარსადგენი, თუმცა მანამდე მინდა რომ ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ლევან თაღიაშვილმა მოამზადა კომპანია ერთის შესახებ. ეს კომპანია ერთია. სახელწოდებიდან გამომდინარე ერთადერთი ლითონის ნარანდიანი ხიმინჯების პროვაიდერი კავკასიაში. ტექნოლოგიის უპირატესობა დანახარჯების დაზოგვა, არანაირი ხმაური და მშენებლობის სისწრაფეა, რაც საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად სექტორში გადამწყვეტი მნიშვნელობისაა. აქამდე სანამ ჩვენ ამ ლითონის ხიმინჯის ტექნოლოგიას დავნერგავდით, ტრადიციულად გამოიყენებოდა ბეტონის ხიმინჯები. ეს ჩავარანცვლე ჩვენ ლითონის. და დროს ამცირებს 70%-ით და ფინანსებს 40%-ით. და მშენებლობაში ეს ორი კრიტერიუმი როცა მოწინავია, იქ უკვე კონკურენციაზე ლაპარაკი ზედმეტია. ტრადიციული სამშენებლო მეთოდები ხშირად ვეღარ პასუხობენ თანამედროვე საინჟინრო გამოწვევებს. სწორედ ამიტომ ჰოლანდიური კომპანია Nord Metallica-ს პარტნიორობითა და იაპონური Giken-ის ტექნოლოგიით კომპანია ერთი შეძლებს კონკურენტის გარეშე შეასრულოს სამუშაოები წყალზე, მდინარის სანაპიროების გასამაგრებლად, რადგან მჭიდრო განაშენიანების პირობებში შპუნდი ერთადერთი გამოსავალია. ეს არის ძალიან ჩუმი და ნებისმიერ გარემოზე მორგებადი ტექნოლოგია, რომელიც ჯერჯერობით მხოლოდ ჩვენი კომპანიის მიერ იწარმოება. ამჟამად შესანიშნავი დროა იმისთვის, რომ ამ ტექნოლოგიის პრეზენტაცია განვახორციელოთ საქართველოში. ჩვენი პარტნიორი კომპანია ერთი უკვე წარმატებით იყენებს არსებულ ტექნოლოგიას სხვადასხვა პროექტებში, რაც საქართველოს ეკონომიკურ ზრდას დამატებით ბიძგს აძლევს. საქართველოში ამჟამად მშენებლობის ბუმია, რაც ახალი ტექნოლოგიების დანერგვისთვის ნოყიერ ნიადაგს იძლევა. ეს მეთოდი გზების გაფართოებაზე, მელიორაციაზე, მიწისქვეშა სივრცეების მოწყობაზე, ასევე ხიდებისა და სხვა დამხმარე ნაგებობების აშენებისთვის უნიკალურ შესაძლებლობას იძლევა. თქვენი ქვეყანა საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დგას მშენებლობის სექტორში, რაც იმას ნიშნავს, რომ მომავალ 10 წელში საკმაოდ დიდი სამუშაოები იქნება გასაკეთებელი. გარდა ამისა, თქვენ გაგაჩნიათ განსხვავებული ადგილები, როგორიცაა მაგალითად სვანეთი, სადაც მშენებლობის განსახორციელებლად განსაკუთრებული ტექნოლოგიაა საჭირო. ასეთი ინოვაციები ხელშეგიწყობთ გაცილებით მყარად შეინარჩუნოთ არსებული შენობები. ამჟამად კომპანია ერთი 50 ადამიანისთვის ქმნის სამუშაო ადგილს, რომელთა რაოდენობაც სავარაუდოდ უახლოეს წლებში 400-მდე გაიზრდება. ახალი ტექნოლოგია კი სამშენებლო სექტორს კიდევ ერთი ნაბეჯით წასწევს წინ. აღსანიშნავია, რომ სემინარის ბოლოს, რომელიც ექსპო ჯორჯიაში გაიმართა, ჰოლანდიისა და იაპონიის საგზურები გათამაშდა, რადგან სექტორის წარმომადგენლები საკუთარი თვალით დარწმუნდნენ ტექნოლოგიის ხარისხსა და ეფექტურობაში. დიდი ამბებია ექსპოში შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ. და დღეს კიდევ ერთ მონაწილეს მასპინძლობთ ამ გამოფენიდან, ბექა გურგენიძე, სამშენებლო კომპანია ერთის დამფუძნებელი და დირექტორი. ისე გამოგივიდა კიდევ ერთ მონაწილეს, კიდევ ერთი მონაწილე უნდა თქვა და მე თლიანაჯდება. ბექადან გამომდინარე და ყველაფერი და კიდევ ერთი მონაწილე ბექა გურგენიძე, იგი დამფუძნებელი, მართველი პარტნიორი და დირექტორი გახლავთ კომპანია ერთის. ბექა, გიგონშვიდობის, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად და ერთადერთი რა კორექციასაც შევიტან, ისიც მხოლოდ იმის გამო, რომ მქონდა საშუალება ბატონ აზილ ხფელპაკთან წინასწარ საუბრისა. საუბარია კომპანია Nord Metallica-ზე. იგი წარმოადგენს, ეს არის შვეიცარო ჰოლანდიური კომპანიის ცენტრალური ოფისი და მინდა რომ ყველამ იცოდეს წინასწარ მაყურებლებმა, სანამ სტუმრებთან დავიწყებ საუბარს, რომ საუბარია შვეიცარო ჰოლანდიურ ოფისზე. ყავს ერთი და კიდევ ერთი სტუმარი დღეს სტუდიაში. და მასპინძლობთ კომპანია ერთის. ლევონა კი გაგვაცნე, მაგრამ მე მინდა ჯერ დავიწყო თავად კომპანია ერთის საქართველოში წარმომადგენლობასთან დაკავშირებით და ბატონ ბექას მინდა ვკითხო, დღეს რა პორტფელით არის წარმოდგენილი ერთის საქართველოში, რა სამუშაოებია და რა არის ის განსაკუთრებულობა, რაც გიორგი მთავშევი ახსენა, რომ ინოვაციები ამ კომპანიისათვის არის ყველაზე ახლოს დღევანდელი რეალობიდან. მისი პორტფელი საქართველოში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში.
სიუჟეტში წაღვნიშნეთ ჩვენ რომ ჩავანაცვლეთ ბეტონის ხიმინჯები მშენებლობაში ხიმინჯების გარეშე უკვე ალბათ შეუძლებელია იმდენად მჭიდროდ მიმდინარე მშენებლობა იმდენად ახლოს არის ერთმანეთთან შენობები ჩვენი ტექნოლოგიის გარეშე შეუძლებელია უკვე რაიმეს გაკეთება ანუ ტრადიციულად სანამ ჩვენ დავნერგავდით ლითონის ხიმინჯებს საქართველოში ხდებოდა ბეტონის ხიმინჯებით ამ ყველაფრის გაკეთება რაც პრინციპში მოძველებულია ხო უკვე შეიძლება ითქვას ძალიან მოძველებულია და ძალიან სამწუხაროა გუშინ ჩვენ სემინარი ჩავატარეთ და ანუ 50% მიმდინარე მშენებლობების კონსტრუქტორები მინდა ვთქვა არ მოვიდნენ იმიტომ რომ არა ინტერესებს ახალი ტექნოლოგიები ისინი არიან უფრო ორიენტირებული ძველ ტექნოლოგიაზე უკვე გამოცდილია მათი თქმით და ახალი არა ინტერესებს მაგრამ მეტრიდან მოისმენ და სწორედ მინდა რომ გაუზიარდეს რა უპირატესობა აქვს რითი მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო რომ ის ახალგაზრდები ვინც გუშინ ესწრებოდა სემინარებს ისინი არიან მომავალი საქართველოსი მათ შორის ორი გამარჯვებული ყავს ალბათ ჩვენეთ კიდე სიმინდერში დაჯილდოვდნენ კიდევაც ხო? კი ბატონო, ორი ახალგაზრდა, რომელიც ანთებული თვალებით. რა თაობის ხალხი იყო ეს ახალგაზრდები? არის ჩემი და ჩემზე პატარა თაობა. კარგია, კარგია. და ეს ძალიან მიხარიანი. ვიც ვერ გამოიყენა ეს შანსი, თუ შეგვიძლია ამ სატელევიზიო ეთერიდან აუხსნათ რა ოპერატესობა აქვს ლითონის ხიმიჯებს. რითი არის გამორჩეული და განსაკუთრებული? ну товари მოთამაშე ჩვენ სფეროში არის დამკვეთი და დამკვეთს პირველ რიგში აინტერესებს ფინანსები და დრო ანუ ამ ორ კრიტერიუმს თუ ვერ აკმაყოფილებს ესე იგი თამაშგარე მდგომარეობაში რჩება ეს იქნება კონსტრუქტორი არქიტექტორი თუ მშენებელი ასე შემდეგ კი ბატონო ჩვენი ტექნოლოგია ეღანაც აღვნიშნეთ 70%-ით აჩქარებს ეს ძალიან დიდი პროცენტია მშენებლობის პროცესს და 40% აიაფებს მშენებლობის პროცესს. იგივე საქმეს რაც შეიძლება და გაკეთებულიყო ბევრად ძვირად და უფრო მეტი დრო ჭირდებოდა, კეთდება უფრო სწრაფად და უფრო იაფად და რა თქმა უნდა ხარისხის უკეთეს შენახები. ხარჯზე ეს ორი მახასიათებელი ერთად ძალიან იშვიათია. ეხლა გეტყვით მთავარი რაც არის ჩვენ ტექნოლოგიაში ეს არის ანუ ყველაფერი შედარებითია ვადარებთ ბეტონის ხიმიჯი ყვადრე ეხა უკვე ლითონია ლითონის ხიმიჯი არის მრავალჯერადი გამოყენებადი შეიძლება 10 ჯერ 15 ჯერ ერთ ობიექტს როცა გააკეთებ ამოიღო ისე და წაიღო სხვა ობიექტზე გამოიყენო ბეტონის ხიმიჯს როცა ჩაასხამს იქ ჯერ ერთი უკვე ის გარემო დაბინძურებულია დამკვეთს მილიონობით ლარი გადახდილი უკვე დამარხული მიწაში და მე იმის დაშლა და გატანა კიდევ ცალკე სამუშაო დაშლა ფაქტურად შეუძლებელია რჩება ის მიწაში რაც ასხამენ ლითონის მაგივრად ჩვენი ტექნოლოგია ამარტივებს ძალიან ანუ გამოვიყენეთ ესა დროებით ღონისძება რომ გამაგრდეს ფერდები ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვსაუბრობ რაც უფრო აქტუალურია თბილისში და საქართველოში სამოქალაქო მშენებლობაზე კიდე სამრეწველო მშენებლობაშიც გამოიყენება ძალიან ფართოდ ჩვენი ტექნოლოგიები მაგრამ თავარი რაც არის მრავალჯერადი გამოყენება ანუ ბეტონი რკინა ბეტონი რომელსაც ხმარობდნენ დღემდე არის ხმარობენ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ხმარობენ მაგრამ და თან ეზარებათ ახალი ტექნოლოგიების სწავლა არ დადიან სემინარებზე მაგრამ დამკვეთები გამოდგნენ ძალიან ხიზლები მათ უფრო ადრე შეისწავლეს ჩვენი ტექნოლოგიები ვიდრე ვისაც ეხება ეს ტექნიკური მუშაკებს ყველაზე არ ვიტყვი რა თქმა უნდა არ გავანაწილებ, მაგრამ უმრავლესობას ესეც მიდგომა აქვს, ну არაინტერესებს ახალი, იმიტომ რომ არის ძველი და გამოცდილი რა. ხო, მე მინდა განსაკუთრებით გამოცდილებს, რომელთაც დიდ ნაწილს წარსული ცხოვრებიდან ვიცნობ, რომ არის რაღაცა, რასაც უბრალოდ ვერ გააცრებთ. და ეს არის დრო, ტექნოლოგიები და პროგრესი. თუ ამას ყველაფერს ეზიარებით, ის საშუალებასაც ეს კონკრეტული ერთი კომპანია გაძლევთ. მხოლოდ და მხოლოდ არ ვიცი ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა თქვენი ასაკის გამოცდილების და ცოდნის მიმართ მაგრამ ეზიარეთ ახალ ტექნოლოგიებს იმიტომ რომ აქ მუხრუჭი არ არის ეს უბრალოდ ცხოვრება მიდის და
خودم خود واقعیان نبته مسرم خودانی دعوت زیاد. مگر میخوایم بیکاگور که اینجا مخزن اخالگاز ده بیشتر سخت. باستان ارتداریس. می آگونیش نگیده. کمپانیا نورد متالیکا سه تا افیسی سانو مادگنلی. زود ماستان گاوق زل پاتوکو مسا اوبارس میستر خالپاک. My pleasure to be here, sir. Thank you. My pleasure. Did you imagine pleasure is mine. Tell us more about Nordmetallica. I had a privilege. Nordmetallica shesakheb mem konde amis privilegia rom gaumetsxedebina, gaumetsxedebina is aris holandiu, shveitsariuli kompania. Da moguqavit uprometi tkveni portfolio shesakheb, istoriis shesakheb. Kompanis istoria the 90s. 90-იან წლებში გადადის. Company was established in the Netherlands. Da kompania daarsta holandia ში რომელიც არის ძალიან პატარა ქვეყანა, თქვენც პატარა ქვეყანა გაქვთ. პირველ რიგში მინდოდა მეთქვა დილამშვიდობისა აუდიტორიისთვის, დღევანდელი დღე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე ჰოლანდიისათვის, რადგან დღეს ჩვენი მეფის დაბადების დღეს აღნიშნავთ. And the whole country is celebrating. Telly. Sorry, my background is already. I didn't know that. So. No problem. So the company was being established in 1992. Company darsta. The first step we took into the business was. პირველი ნაბიჯები ბიზნესში გადავდგით ოპერირების მიმართულებით. და 2006 წელს ჩვენ აღმოაჩინეთ ნარანჯიანი ხიმინჯების ბიზნესი. სასარგებლო ცოდნას ვეზიარეთ იაპონიიდან. იაპონია არის მთავარი მომარაგებელი ჩვენი ტექნოლოგიების. რადგან ისინი იყვნენ პიონერები მსოფლიო მასშტაბით ამ მიმართულებით, ეხამ უკვე თქვა, ეს არ არის მხოლოდ აი ფულზე, რომელსაც თქვა ზოგავთ, რა თქმა უნდა ბიზნესში როცა ხარ ფული არის მნიშვნელოვანი და ფულის დაზოგვა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ხავარი ისთვისაც ხაზის გასვლა მინდა არის გარემო და ადამიანები, რადგან ბეტონი, როდესაც ბეტონს ჩააც ხა მიწაში, ეს უკვე იქ არის, სანამ ვთქვათ are made from environment არა მოტეხავ ამ ბეტონს და ეს არ უფრთხილდება არანაირად გარემოს, ეს არ არის მეგობრული გარემოს მიმართ და ჩვენ გვინდა მომავალ თაობებს დაუტოვოთ კარგი გარემო, დაუბინძურებელი გარემო, მით უმეტეს ამ ქვეყანაში, რომელიც არის ძალიან ლამაზი. შესაბამისად ნარანჯიანი ხიმინჯები ინოვაციური ქვეყნიდან შემოსული ტექნოლოგია, ინოვაციური ტექნოლოგია. იაპონიიდან შემოსული ტექნოლოგია, ეს არის გიკენის ტექნოლოგია, ძალიან ძველი კომპანია. მაგრამ როგორც ჩვენ ვიცით, იაპონიის ისტორია, ეს არის ერთ-ერთი ინოვაციური ქვეყანა, რომელიც მუდმივად სთავაზობს განვითარებულ ტექნოლოგიებს მთელ მსოფლიოს. და ისინი ძალიან ახლოს არიან იმასთან, რასაც აკეთებენ. და ცდილობენ ამ ტექნოლოგიის ექსპორტირებას ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. და ჩვენ ვიყავით პირველი კომპანია, რომლებმაც მოახდინეს ამ ტექნოლოგიის იმპორტირება ევროპაში. ვუყურებდი სიუჟეტს, მოვისმინე ინფორმაცია თქვენი კომპანიის შესახებ და გარემო არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი, მე რა თქმა უნდა გეთანხმებით ამაში, მაგრამ შენ შენებლო ბიზნესი. Pilot. Silent. ჩუმი მეთოდი, ასე ვთქვათ, უხმაურო მეთოდი, რამე უხმაუროდ ხდება მშენებლობისას, ეს საკმაოდ გასაოცარი ტექნოლოგია. უხმაურო მშენებლობა, უხმაურო მშენებლობის საშუალებას გვაძლევს ეს ტექნოლოგია, სწორედ ამიტომ არის 21 საუკუნის ტექნოლოგია. მიუხედავად იმისა, რომ ის გამოგონებული იქნა წინა საუკუნეებში, ეს დარჩა იაპონიაში, შესაბამისად იაპონიის ფარგლებს არ გასცდენილა. ჰოლანდიაც ასევე ძალიან ჭიდროდ დასახლებული ტერიტორიაა და ორი ყველაზე დადებითი მხარე, რაც ამ ტექნოლოგიას გააჩნია, არის უხმაურო ტექნოლოგიები, უხმაურო სამშენებლო პროცედურა და დაბალი ვიბრაცია. ნულოვანი ვიბრაცია ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვა. Which gives the energy into the machine. It's just like და
a car outside. Yes, you just hear one car. Is there a good squat man can is my rocha gesmit? But in our construction site, you hear only one machine, and that's the whole dirty man can is my rocha gesmodet. I give you, I'm sure, a blue bis procedure. More about your business relations with the Google. I will promise it when he. Business of theatre will be shut up, when he shark will be shut up, when he part in Europe will be shut up. Is like technologies, a lot of things, shareholders. Technology is interesting. I'm sure the factor will be. Country for us. Trying to secure the market. We are trying to into the world. Getting out of the old. Telling Cyprus much stability. And coming into such young countries. And dynamic countries like. Dynamic or the whole company. We are going to Georgia. There are the pilot gadout with the Tamizia Kateba, is called Italian, did risk financial risk at Tan, like Akshire Bullet. Trends are like million of it. Dollars there, and we invested about two months in Mr. Mutsko Kanashi, Chamo with this company. Up here, we'll check with Romelitam, Kanashi Kukonda, Sakatoloshi, which we had with your local government. That coins. And the atmosphere we were being introduced in this country, and the law in this country, and how open we are for foreign investment, we were being just saved in one day. And that doesn't happen. It was not the reason. Picking up all the business in the Caucasus, because here you have the possibility to grow. Here you have the possibility to earn money. That's the major thing. Financial risks are a big deal. Business is powering the interest. But I'm just going to say, dynamic, enthusiastic, enthusiasm, about follow-up of Meda Bekas Guax Garkoli, as it could pick Rabbi in technology of Tanak, actually, with engineering, Shigamo, and Eba, Chemiz, Takar Tolo, Prochar Tulunda, because a highly technology is that we service to be the story that's already spending spirits to sort of the way we are working now into the market. It's a method, you know, with a trend Musha Bazarze at this moment in 3 years' time. Beautiful projects. Swedish, which in Europe, most of this dream of having two. Europe, company of Zumbrales of Amgashadex, Otsnebobs, Umbrales, a train of Mivati, Hamasum, Swedish, Argy Project, Ganova Horsielet, as I said, aggressively business armobis method. But we are living in the 21st century. Trend horror, because the Beton is Gamok and Eba, Okoyaris, Mozuele Bully Method. Talent did him at the bank. Gulia, the Oma to Tim Siahlevit and Rasaserti, Wahos, Momo, Shishamok Towers, Pactia, Kideverti competent to Lupira, concurrent to Lupira Tesuba, as it's Saubro, the Baton Adultan, Aris is from Erti. Შემოსული არის ბაზარზე, მათ შორის რაღაც საგანმანათლებლო, ეგრეთ წოდებული მისიითაც, თუ ესე შეიძლება ითქვას, გულისხმობ ამ ახალ ტექნოლოგიებს, რომელიც ძალიან ჭირდება ქართულ ბაზარსა. ამ მიმართულებით აგრძელებთ თუ არა აგრესიულად? რა თქმა უნდა, აგრესიულად დავიწყეთ და გავაგრძელებთ კიდევაც. კარგია. სხვანაირად არაფერი არ გამოვა. თუ ახალგაზრდა არ ისწავლეს, თუ ახალგაზრდა არ გაიზიარეს ჩვენი ევროპელი და იაპონელი პარტნიორების და მეგობრების გამოცდილება, ისე არაფერი არ გამოვა ნამდვილად და ძალიან მიხარია უკვე ძალიან დიდი ენთუზიაზმით დაინტერესებული არის ახალგაზრდობა. ეს დადასტურება იყო გუშინდელი ჩვენი ღონისძიება. ძალიან დიდი ინტერესით ფაციფუცით მოსული ახალგაზრდობა, ისე კი არა რომ რაღაცა აი მოვიდნენ და წავიდნენ. უამრავი შეკითხვები, უამრავი თვალებანთებული გულღია ახალგაზრდობა. Ძალიან ძალიან მიხარია რომ მონდომებული ახალგაზრდობა და წინათაობებს ვაჯობებთ ნამდვილად. უნდა ვაჯობებთ. ბეკა გურგენიძე, სამშენებლო კომპანია ერთის დამფუძნებელი, მართველი პარტნიორი და დირექტორი. მადლობელი ვარ. Adil Hpelvakis, იგი North Metallica's Netherlands Central Office is on Madgenelia. Thank you so much for being with us. Pleasure was ours and God bless the king. Exactly. Thank you very much. God bless the king. For sure.